მოგესალმებათ გორელი ქოუჩი, თქვენი სიმშვიდის გარანტი. დღესაც ჩვენა გავილით სიტყვასა ემოციური მანიპულაცია. ეხლა რას ანიშნავს ესა? აი ბავშვობაში ჩემმა სოფლელმა კაცმა მაჩუქა სპორტული შარვალი. იმის მერე სადაც დამინახავდა დღეობაში, ქელეხში, ქორწილში, ღორის დაკვლაზე, იჯარაში, ბირჟაზე, მომვარდებოდა ეგრევე, ესე ის არ არის, მე რო გაჩუქე. წელში როგორ არ გაქვს, აბა ხო არ გიჭერს, რეზინა ეშვება, აბა რა, ეს მეიკები მოუშვი იქ ტოტებთანო, ნუ უჭერ. ან თუ მაგალითად ის შარვალი არ მეცვა და სხვა შარვალი მეცვა, რა ქნა ის შარვალი იმას რატო არის, მე რომ მოგეცი რა, არ მოგწონს რა, იწუნეებ. ან თუ ჩაცუცკული ვიჯექი ბირჟაზე შორიდან დამიძახებდა. ეგრე ნუ ზიხარ, ნუ მუხლები წაუცვინდება შარვალსა. ხო და ვიღაცას რაღაცას რო აჩუქებ, არა შეეშვი, გაეშვი, იმისია უკვე. მერე ავდექი ეს შარვალი ერთხელ ბირჟაზე, გავიხადე, ვესროლე ჰაერში და წამოვედი სახლში ეგრე ტრუსიკიანი.